გამარჯობათ, მე ვარ ლესენის ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში გასწავლით ვიდეოზე რაიმე პატარა ვიდეოს ნაწყვეტის მიმაგრებას, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია სასურველი ტექსტი დავწეროთ. ჩვენ გვესაჭიროება ეს პროგრამა CamStudio 7. შევალთ ამ პროგრამაში, ჩავაგდებთ სასურველ ვიდეოს და გადავალთ აქ. შემდეგ აქ ჩავთავთ ამას და ჩავაგდებთ ამას აქ. აქ დავწერთ ჩვენ სასურველ ტექსტს. მაგალითად ასე. აქ შეგვიძლია ჩვენ ეს დავარეგულიროთ. თუ გინდა ავწევთ, თუ გინდა გავადიდებთ, თუ გინდა დავაპატარავებთ. და შემდეგ რო ჩავრთავთ, იქნება ასე. სულ ეს იყო, თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, შემებრძანდით საიზდატოეთ კომენტარის სახით.